სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ჩვენთან არსმელი. ქრისტეს მიერ საყვარელნო, მამანო, ძმანო და დანო. ყველას ილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს, ხსენებას წმინდისა მოციქულისა ანდრია პირველწოდებულისა, წმინდისა კეთილმსახურისა, მეფისა ვახტანგ გორგასლისა, წმინდათა მამათმთავართა, კათოლიკოსთა პეტრესი და სამუელისა. ძალზე მნიშვნელოვანი დღე არის ჩვენი ეკლესიისათვის, რამე თუ ჩვენ აღნიშნავთ ჩვენი ეკლესიის ფუძემდებლების ხსენებას. ანდრია მოციქულმა პირველმა იქადაგა საქართველოში მესიის შესახებ, ისე როგორც მის ძმას პეტრეს მოუწოდა და უთხრა, რომ ვიხილე მესია, რომელიც ქრისტეო, და მიიყვანა მოციქული პეტრე მაცხოვართან, ისე მოციქულმა ანდრიამ მოუწოდა ქართველებს და პირველი ეკლესია საქართველოში კოლხეთში დიდაჭარაში იქნა აშენებული წმინდა მოციქული ანდრიას მიერ. მის მიერვე იქნა სამღვდელო დასი, ხელდასხმული და დაყენებული მსახურებად ქართველი ერისათვის. ამის შემდგომ უკვე ჩვენი ეკლესია იმ სახით, როგორი სახითაც ის დღევანდელ დღემდე არსებობს, ანუ მღვდელმთავართა, სამღვდელო დასის, მღვდელთა და დიაკონთა სამონაზვნო წესის სასულიერო პირთა ერთობლივი ლოცვითა და მოღვაწეობით უკვე წმინდა ნინოს და მოციქულთა სწორ მირიან და ნანა დედოფლის დროიდან იწყებს აი ჩამოყალიბებას, რასაც ქვია. და ამ ჩამოყალიბების პროცესში ქრისტიანული სარწმუნოების გამტკიცებისთვის თელს ქართველ ერში და ხაზგასმისათვის, რომ საქართველო როგორც ქვეყანა არის ერთი სარწმუნოების მაღიარებელი და შედგომილ ჭეშმარიტ ღმერთს, ამაში გადამწყვეტი და დიდი მნიშვნელობა შეასრულა წმინდა კეთილმსახურმა მეფე ვახტანგ გორგასალმა. მისი ძალისხმევით მოხდა საქართველოს ეკლესიის პირველი ეპარქიების დაარსება. მისი ძალისხმევით იყო განხორციელებული საქართველოს ეკლესიის იერარქიული სტრუქტურის ჩამოყალიბება და სრულყოფა. პირველად მან მიმართა თხოვნით ბიზანტიის იმპერატორს და კონსტანტინოპოლის მთავარეპისკოპოსს, როგორც სამეფო ქალაქის სასულიერო წინამძღოლს, მაგრამ რადგანაც კრებათა დადგენილების მიხედვით საქართველო იყო ანტიოქიის საპატრიარქოს დაქვემდებარების ქვეშ, ანუ აღმოსავლეთი ნაწილი იმპერიისა იყო ანტიოქიის საპატრიარქოს დაქვემდებარებაში, იქნა გადაწყვეტილი, რომ ხელდასხმა მთავარეპისკოპოსი პეტრესი მომხდარიყო
ანტიოქიაში მაშინ ის არ იყო ჯერ ეპისკოპოსი, მაგრამ იყო სასულიერო პირი და ხელდასხმა პეტრესა და სამუელისა მოხდა ანტიოქიის პატრიარქის მიერ. ძალზე საინტერესოა, რომ ჯუანშევი ეს ისტორიკოსი ქართლის ცხოვრებისა ერთ-ერთი ძანებს, რომ ვახტანგ გორგასალმა პეტრე და სამუელი წამოიყვანა ერთ-ერთი საბრძოლო ლაშქრობის ჟამს, ტყვედ აიყვანა ისინი იყვნენ მოწაფენიო გრიგოლ ღვთისმეტყველისა და გრიგოლ ღვთისმეტყველის ტაძრის და მისი საფლავის მცველები. აი ესეთი სულიერი მამები იყვნენ პირველი კათოლიკოსები საქართველოს ეკლესიისა და თუ იმ პერიოდში საქართველოს ეკლესიის დამოუკიდებლობა იყო ნაწილობრივი და რაში გამოიხატებოდა ეს ნაწილობრივი, არა იმაში, რომ ის ექვემდებარებოდა ანტიოქიის საპატრიარქოს და ანტიოქიის პატრიარქი განაგებდა, არამედ გამოიხატებოდა იმაში, რომ ქართველები მირონს ანტიოქიიდან ღებულობდით. ეს იყო გამოხატულება იმ პატივისა, იმ მადლიერებისა, რომლისაგანაც და იმ, ასე ვთქვათ, კურთხევის უპირატესობისა, რომელიც იქნა მიღებული ანტიოქიის საპატრიარქოდან. მაგრამ ესეც იყო დროებითი მოვლენა, რამაც უკვე მერვე საუკუნიდან საქართველოს ეკლესიამ მირონის მოხარშვის ნებართვა მიიღო საქართველოსივე და სრულყოფილად დამოუკიდებლად თავისი თავი აღიარა, განიცადა, უბრალოდ კი არ აღიარა, არამედ მიიღო ეს სრულყოფილი დამოუკიდებლობა და აი ამგვარად საუკუნეების მანძილზე ჩვენმა ეკლესიამ განახორციელა მსახურება ღვთისა და ერისა. რამე თუ მხოლოდ აი ასეთი ფორმით ამ ურთიერთდამოკიდებულებით ეკლესიისა და სახელმწიფოსი შესაძლებელი იყო თვით ყოფადი და ეროვნული ეკლესიის ჩამოყალიბება, რომელიც ყოველთვის იქნებოდა ეროვნული დამოუკიდებლობის, ეროვნული ფასეულობების სადარაჯოზე. და ჩვენ ისტორია გვიჩვენებს, რომ ეკლესიის დამოუკიდებლობა შეიძლება ვთქვათ უფრო ხანგრძლივად არსებობდა, უფრო მეტ სიმძიმეს გაუძლო, ვიდრე სახელმწიფოს დამოუკიდებლობა. მაგალითისათვის, როდესაც რუსეთის იმპერიას შეუერთდა თუ შეუერთეს ქართული სახელმწიფო, საქართველოს ეკლესიის დამოუკიდებლობა კიდე 10 წლის მანძილზე არსებობდა, სანამდე არ იქნა გაწყვეული კათოლიკოს პატრიარქი ანტონ მეორე. სანამდე გამოცხადდებოდა საქართველოს სახელმწიფოს დამოუკიდებლობა მე-20 საუკუნეში, ორჯერ მოხდა ეს მოგეხსენებათ საუკუნის დასაწყისში და საუკუნის მიწურულს. 1917 წელს ქვეყნის დამოუკიდებლობის გამოცხადებას წინ უძღოდა ეკლესიის დამოუკიდებლობის აღდგენა, ხოლო
90-იან წლებში 1991 წელს ქართული დამოუკიდებელი სახელმწიფოს აღდგენას წინ უძღოდა 1990 წელს კონსტანტინოპოლის საპატრიარქოსაგან მიღება და აღიარება საქართველოს ეკლესიის დამოუკიდებლობის უძველესი დროიდან. აი როგორი მნიშვნელობა აქვს ამ შეიძლება ჩვენთვის ზოგჯერ გააზრების გარეშე დარჩენილ ისტორიულ მოვლენას ქრისტეს მიერ სამყარო და ამიტომაც დღევანდელი დღის ზეიმი არის გახსენება და ჩვენი მხრიდან თხოვნა მეოხებისა ჩვენი ერის, ჩვენი ეკლესიის და ჩვენი სარწმუნოების წინამძღოლებისაგან, წმინდა მოციქულ ანდრიასაგან, წმინდა მეფე ვახტანგისგან, წმინდა კათოლიკოსებისაგან, პეტრესი და სამუელისაგან. და ჭირდება დღესაც ჩვენ მათი მეოხება, ჭირდება გააზრება, სწორი გააზრება ჩვენი მომავალი ისტორიული განვითარების, როგორ არის შესაძლებელი, რომ ვიაროთ სწორად და მართლად ღვთის წინაშე და ვიაროთ იმგვარად, რომ ჩვენს ქვეყანას შეუნარჩუნოთ მისი დამოუკიდებლობა, ერს შეუნარჩუნოთ თვითყოფადობა, საკუთარ თავს შეუნარჩუნოთ სარწმუნოება და ზნეობა. ქმნათ სიკეთე და ამით სიხარული მოუტანოთ ჩვენს თავს და ჩვენს მომავალ თაობებსაც. და აი ისტორიული მოვლენების სწორი გააზრება, არა ცალმხრივი, არა მიკერძოებული და ამ მიკერძოებაში გულისხმობ არა მხოლოდ სუბიექტურ დამოკიდებულებას და თქვათ სპეციალურად სამხრივად გაშუქებულ მოვლენებს ან დამახინჯებულად მოწოდებულ და კომენტირებულ ფაქტებს, არამედ გულისხმობ, რომ ზოგჯერ ისტორიკოსები, თანამედროვე ისტორიკოსები განსაკუთრებულად მხოლოდ ფიზიკურ მოვლენებს ხედავენ და ფიზიკურ მოვლენებს აღწერენ და მათ უკეთებენ კომენტარს და ავიწყდებათ, რომ ფიზიკური მოვლენების შინაარს განაპირობებდა ხშირ შემთხვევაში სულიერი განწყობა, განაპირობებდა ჩვენი ერის სულისკვეთება, რომელიც ემთხვეოდა ქრისტიანულ სარწმუნოებასა და მორალს. და ამან მოგცა ჩვენი შესაძლებლობა, რათა გაგვეძლო იმ მრავალი მწუხარებისთვის, რომელიც თავს დაატყდა საქართველოს მთელი მისი ისტორიის მანძილზე, მოგცა ჩვენი შესაძლებლობა, რომ შეგვენარჩუნებინა ჩვენი ეროვნული სულისკვეთება, სურვილი დამოუკიდებლობისა, შეგვენარჩუნებინა ჩვენი წესი, ტრადიცია. დღეს მინდა მოციქული პავლეს
ეპისტოლე ეფესელთან იყო დაკითხული და აი როგორი სიტყვები არის წმინდა მოციქულისა, რომელიც ჩვენ უნდა გვახსოვდეს ქრისტეს მიერ საყვარელნო, იმიტომ რომ ეს შინაარს წარმოადგენს ჩვენი სარწმუნოებისა, ეს შინაარს წარმოადგენს ჩვენი სულიერი განწყობის, ჩვენი სულისკვეთების, როგორც ქრისტიანების და საფუძველი არის ჩვენი ფიზიკური ცხოვრებისაც ამ წუთის სოფელში. აი რა გძანებს მოციქული. ამიერით განძმანო, განძლიერდით უფლისა მიერ და სიმტკიცით და ძლიერებისა მისისათა. შეიმოსეთ ყოვლად საჭურველი იგი ღვთისა, რათა შეუძლოთ თქვენ წინა დადგომან მანქანებათა მათ ეშმაკისათა. რამე თუ არა აქვს ბრძოლა ჩვენი სისხლთა მიმართ და ხორცთა, არამედ მთავრობათა მიმართ და ხელმწიფებათა, სოფლის მფლობელთა მიმართ ბნელისა ამის საწუთოისათა, სულთა მიმართ უკეთურებისათა, რომელნი არიან სასაქვეში. წმინდა მოციქული ამბობს, რომ პირველად ბრძოლა ქრისტიანისა არის ეშმაკის მანქანების მიმართ. არა რაღაც ფიზიკური მოვლენის მიმართ, არა ადამიანის სისხლისა და ხორცის, როგორც ამბობს, ანუ ადამიანის მიმართ, არამედ ეშმაკის მანქანების მიმართ. და იმისათვის, რომ ეს ბრძოლა იყოს შედეგიანი, მოციქული ამბობს, რომ ავიღოთო საჭურველი იგი ღვთისა და მტკიცეთ სდეგით, მოირთით წელი თქვენი ჭეშმარიტებითა და შეიმოსეთ ჯაჭვი იგი სიმართლისა და შეისხენით ფერთა თქვენთა გამზადებულება სახარებისა მის მშვიდობისა. ყოველსა შინა აიღეთ ფარი იგი სარწმუნოებისა, რომლითა შეუძლოთ ყოველთა მათ ისართა ბოროტისათა განხორციელებულთა დაშრეთა და ჩამხუტი იგი ცხოვრებისა დაირთ და მახვილი იგი სულისა, რომელიას სიტყვა ღვთისა. და მამები ძალებენ, რომ აი ეს საბრძოლო ავტომობილობას აღწერს წმინდა მოციქული პავლე, ჩამხუტი, ფარი, მახვილი და ქრისტიანისათვის ჩამხუტი, როგორც თვითონ ამბობს, ეს არის ქრისტიანული ცხოვრების წესი. მახვილი არის ლოცვა, ფარი არის წმინდა სახარება, რომელიც ეფუძნება ღვთის სიტყვას. ჭეშმარიტება არის ღვთის სიტყვა და სიმართლეც არის ღვთის სიტყვაში, ამ სიტყვის განხორციელებაში და ძიებაში ღვთის ნებისა. და თქვენ მოგეხსენებათ, დღეს ანდრია მოციქულის სცენება არის და თვითონ ანდრია ეს სახელი ნიშნავს მამაკაცს, ნიშნავს ვაჟკაცს და აი ქრისტიანს ჭირდება ვაჟკაცური შემართება ქრისტეს მიერ საყვარელო, რომ იყოს ერთგული ღვთისა, რომ კონდეს ეს აღჭურვილობა, რომელზედაც დანებს წმინდა მოციქული პავლე და ებრძოლოს არა ადამიანებს, არა კაცს, არამედ ებრძოლოს ცოდვას, ებრძოლოს ბოროტ სულს. იმიტომ რომ ბოროტება ზოგადად
წმინდა მამები ამბობენ, რომ ბოროტება ეს არისო ეშპაკის მიერ დამახინჯებული სიკეთე. თავად ბოროტება ის არ არსებობს, ის საწყისი არ გააჩნია. საწყისი გააჩნია სიკეთეს. როგორც ღვთისაგან გამომდინარეს, ხოლო აი სიკეთის დამახინჯება, რომელიც ეშპაკის ძალისხმევით მოხდა, აი ეს არის ბოროტება. და აი ამ ბოროტებას ებრძვის ქრისტიანი თავისი ცხოვრებით, თავისი ცნობიერებითა და თავისი სულისკვეთებით. აი ეს უნდა ვიცოდეთ ქრისტეს მიერ საყვარელო და ამგვარად უნდა გავაწყოთ ჩვენი ფიქრები, ჩვენი გულის ნადები და ჩვენი ქმედებები. გავაწყოთ პირველად საკუთარ თავში, გავაწყოთ ჩვენს ირგვლივ პირველად ჩვენს ოჯახში და გავაწყოთ ჩვენს საზოგადოებაში. ეს გამიგია მე ისეთი მოსაზრებებით, რომ აი რატომ არ აკეთებს სახელმწიფო ამას თუ იმას, რატომ არ ითვალისწინებს რაღაცა ქრისტიანულ მორალს. როგორ უნდა დაავალო ეს, როდესაც საზოგადოებაში არ აქვს ჩვენ მიღწეული ქრისტიანული სულისკვეთების სრულყოფილი გაზიარება. მე გულისხმობ პირველ რიგში ჩვენ საზოგადოებას, მორწმუნე ადამიანების, ეკლესიური ადამიანების, რამდენი არის ჩვენში არასრულყოფილება და ამ არასრულყოფილებას ვაღრმავებ იმით, რომ გქონდეს სინანული ჩვენს ქმედებებზე, ამის მაგივრად ჩვენ კიდევ უფრო მეტად ვეპყრობით და ვიწყებთ სხვა ადამიანის განკითხვას, სხვა ადამიანის მოქმედებების შეფასებას და ზოგჯერ ამას ვაკეთებთ იმგვარად, რომ თავს ვიმართებთ რაღაცა ქრისტიანული სულისკვეთებით. ამიტომაც ჯერ ჩვენ გამტკიცდეთ ქრისტეს მიერ საყვარელო. მორწმუნე საზოგადოება გამტკიცდეს ღვთის ცნებების აღსრულებაში, ეკლესიურ ცხოვრებაში, სულიერ სიმტკიცეში და უკვე ამის შემდეგ დარწმუნებული ვარ, რომ ღმერთი განაგებს ჩვენი სახელმწიფოს, ჩვენი ქვეყნის ბედიღბას, მის განვითარებას, სწორ განვითარებას, განაგებს ჩვენს მტკიცედ დგომას ჩვენი წინაპრების გზაზე. იმიტომ რომ ამ გზაში უნდა მოიტანოს მხოლოდ და მხოლოდ თავისუფლება და დამოუკიდებლობა ქართველი ერისა და საქართველოს. ღმერთმა დაგმოწმო ქრისტეს მიერ საყვარელო და ღმერთმა ინებოს ჩვენი ზეციური ხალხების მეოხებით ქართველი ერის გამტკიცება ქრისტეს ერთგულებაში, ურთიერთ პატივისცემაში, ურთიერთ სიყვარულში და
ქრისტესათვის სათნო ცხოვრებით ცხოვრებაში. ყველა ანდრიას და ვახტანგს ულოცავთ ანგელოზის დღეს. ჩვენთან არის